მოგესალმებით, ვაგრძელებთ ჩვენს რუბრიკას და დღეს მინდა გიამბოთ გაშოლების თემის კიდევ ერთ ძალიან ცუდ მხარეზე. ეთნიკური წარმომავლობის დამალვის მცდელობაზე. სწორედ მცდელობაზე, რადგან ეს არის ფაქტი, როდესაც ვერავინ შეცვლის ჩვენს ეთნიკურ წარმომავლობას, ასევე როგორც ჩვენს გენეტიკას. დღევანდელი სტუმრის მაგალითის მაგვარი შემთხვევები უკვე ძალიან ბევრია, როდესაც ზრდასრული ადამიანები 62 წლის, 67 წლის, 20, 25 და ასე შემდეგ ასაკში დნმ ტესტის საშუალებით იგებენ, რომ სულაც არ არიან ქართველები და პირიქით იგებენ, რომ სულაც არ არიან სხვა ეროვნების წარმომადგენლები და არიან ქართველები. ძალიან ბევრია შემთხვევა, როდესაც დნმ ტესტში ამოსული ჩვენი მაჩები გვყავს თითქოს თურქები, აზერბაიჯანელები, სომხები და ეს არის მხოლოდ მათი აყვანილი გვარები. დიახ, ეს არის მათი აყვანილი გვარები, ისინი ჩვენსავით ქართველები არიან, დაბადებული ქრისტიანებად, ხოლო გაზრდილები სხვა რელიგიის მიმდევრებად, და პირიქით კიდევ ყავთ აყვანილი ქართველებს სხვა რელიგიის წარმომადგენელი ბავშვები და გაზრდეს ქრისტიანებად. რომ მივხვდე ეს ადამიანები რა დღეში არიან, როდესაც იგებენ ცხოვრების შუა პერიოდში ან ცხოვრების ბოლოს სინამდვილეში ვის წარმოადგენენ და რა რელიგიის წარმომადგენლები არიან, უნდა მოისმინოთ ჩვენი სტუმრის ისტორია და მინდა ვთქვა, რაოდენო ცუდ დღეში არიან ისინი, რომ უკვე ვეღარავის ენდობიან, ვერაფერს ცვლიან, ვერაფერს აკეთებენ, არ იციან უკვე ვინ გალანძღონ, ვის მიემხრონ და ვის იჯეროდეთ. მოგესალმები, სახელს და გვარს შეპირებისამებრ არ ვასახელებ თქვენსას. გვაინტერესებს თქვენი შემთხვევა, რადგანაც უკვე, როგორც აღვნიშნე, ძალიან ბევრი ადამიანი გვყავს, რომელიც დნმ ტესტის საშუალებით იგებს, რომ წლების მანძილზე თურმე იზრდებოდა სულ სხვა ეროვნების წარმომადგენლად, სხვა რელიგიის აღმსარებელი არის და თურმე სულ სხვა ადამიანი და სულ სხვა ეროვნებისა ყოფილა. თქვენი მაგალითი არის ჩვენთვის, ჯგუფის ადმინისტრაციისთვის ძალიან თვალსაჩინო და ძალიან ახლო, ყველა ეტაპები ვიცით თქვენი და პირველ რიგში დაგისვევთ შეკითხვას, რა საკში იყავით რომ გაიგეთ და რა იყო თქვენი რეაქცია? ასაკი დაბადებიდან ვიცოდი რომ ვარ აყვანილი, მაგრამ ეთნიკურობა, ეროვნება გავიგე 53 წლის ასაკში და ამ ამბავმა რომ მე ვარ 100%-იანი აშკენაზი ებრაელი, აბსოლუტურად შეცვალა ჩემი ცხოვრება რადიკალურად. ამან დამანგრია, რომელსაც დღემდე ვერ გამოვდივარ მდგომარეობიდან. რა ვიცი, რა გითხრათ აბა. რა თქმა უნდა, ძალიან რთულია და პირველად აყვანის შესახებ თქვენ გაიგეთ, როდესაც იყავით ბავშვი, ხო? კი, ეს ეზოში როგორც ხდება ხოლმე, სიბოროტით. ესე მითხრეს, რომ ვარ აყვანილი, რომელმაც თქვენ წარმოიდგინეთ იმ წუთში, რადგან ვიყავი ბავშვი, უფრო მარტივად გადავიტანე ეს მერე და მერე უფრო ჩაილეკა და აი 53 წლის ასაკამდე იყო დალექილი, მაგრამ რადგან მქონდა უზრუნველი ბავშვობა, დიდად არ მიმიქცევია ყურადღება მიიქცია 53 წლის ასაკში გაგებულმა ტესტმა, რომელიც აღმოჩნდა, რომ ეს 100%-იანი ვარ აშკენაზი. როდესაც დაიდო პირველი პასუხები და 100%-იანი ებრაელობა, დაიჯერეთ, არ გჯეროდათ, რა რეაქცია გქონდათ? არ გჯეროდა კი არა და ზუსტად 3 თვე საერთოდ ლოგინიდან ვერ ვდგებოდი. აი საერთოდ ვერ ვდგებოდი ლოგინიდან, ვიყავი აბსოლუტურად ინფანტილური, ტელეფონსაც კი ვერ ვეკარებოდი და როცა ცოტა აზრზე მოვედი, დაურეკე თქვენი ჯგუფის ერთ-ერთ ადმინისტრატორს, რომელსაც ვთხოვე, რომ გეხვეწებით, ეს არ არის სიმართლე, ეს არის წარმოუდგენელი, რომ დამხმარებოდა სხვა ტესტის
შეძენაში რომ გადაგემოწმებინათ. ვიყიდე 23andme და გავიკეთე და იქაც რომ დაფიქსირდა 100%-იანი ებრაელი, კიდე არ მეჯერა. შემდეგ თვითონ თხოვეს მითხრეს ადმინისტრატორებმა რომ დამეხმარებოდნენ და გადამიტვირთავდნენ სხვადასხვა საიტებზე, გადამიტვირთეს სხვადასხვა საიტებზე და კიდევ რომ დაფიქსირდა რომ არა 100%-იანი ებრაელი. აი დღემდე ვერ გამოვდივარ შოკიდან. დარწმუნდით რომ ეს იყო უთხოვარი. ძალიან ბევრი ადამიანი გვყავს მსგავს სიტუაციაში, გვიკავშირდებიან და გვეუბნებიან, რომ არჯერად დნმ ტესტის და უნდათ სხვა ტესტით დატესტვა, გვეკითხებიან რა ტესტები არსებობს, თუმცა თავიდანვე სწორად გაკეთებული შესთვალწინ შენი დალუქული დნმ-ი ეს ხომ უტყუარია და მით უმეტეს ჩვენ ჩავრიეთ ისრაელის მხრიდან არაერთი ადმინისტრატორი ჩავრიეთ მაგათი წარმომადგენლებიც და თქვენ გაქვთ ტესტის პასუხი 2 წელი დაგჭირდა ხო რომ დაგვდასტურებოდა მშობლის პირველი თაობის ბიძაშვილ დეიდაშვილ მამიდაშვილი ერთ-ერთი ბატონი და უკვე იცით ვინც არის თქვენი ოჯახი, თქვენი ბიოლოგიური დედა. როგორც კი გადაიტვირთა MyHeritage-ზე, იმ წუთში ამოვიდა მშობლების პირველი ბიძაშვილი და მაშინ უკვე იწყება საოცრება. მაგრამ ბოდიშვიხდი მე მთავარი გამომჩა და ძალიან საინტერესო მომენტი გამომჩა. 100-იანზე შევიტანე განცხადება რომ გამეგო ჩემი ნამდვილი პირველადი დაბადების თარიღი სახელი გვარი რაც ეწერა ჩემი პირველადი გვარი იქ უკვე ამომივიდა ეს ებრაელური გვარი მაგრამ სამწუხაროდ ჩვენი ქვეყნის კანონმდებლობა არ იძლევა იმის საშუალებას რომ იქ თქვენ დაგიფიქსირდეთ თქვენი ბიოლოგიური მშობლები თუ კი ხართ გაშვილებული ან აყვანილი ან გაყიდული მხოლოდ და მხოლოდ მაგ შემთხვევაში გაწევს 100-იანი ნამდვილ პირველადი რაც წერია სახელი და გვარი იმ სააქტო ჩანაწერს ხოლო თუ კი რაღაც სხვა ხერხებით ხართ ან მოპარული მაშინ არ იძლევა და იძლევა ისევ იმ გვარს რა გვარსაც ატარებთ დღეს. ამის შედეგად წამოვედი მე იუსტიციაში, გავიარე ბევრი საფეხური და არ ვასახელებ ხა ორგანიზაციას, რომელ ორგანიზაციაში შემთხვევით წამოწდათ. სულ შემთხვევით წამოწდათ ჩემი მშობლის სახელი. და ეს უკვე იყო ჩემი ხელჩასაჭიდი, მე მოვიძიე არც Facebook-ზე ვერ ნახე ვერცეთ სოციალურ ქსელში და ისევ ერთ-ერთმა თქვენი ორგანიზატორმა, თქვენი ჯგუფის ადმინმა მითხრა რომ მოდი იქნებ ოდნოებში ვნახოთ და მოკლედ გავხსენი ეს ოდნოები, ჩავწერეთ იქ და მოკლედ თქვენი ადმინი ძალიან დამეხმარა. ჩართული იყო 24 საათი. ეს არის თამარ კახიძე, რომელიც დამეხმარა და მითხრა რომ ესე ამ დრო ვნახე და სურათი რომ მანახა, აი მაშინ იყო რომ უკვე დამემართა აბსოლუტური შოკი. წერეთ მოკლედ ამ ქალს და მოკლედ ვიტყვი ამას რომ ვარზე წავიდა და თქვა რომ მე არაფერ შუაში არ ახარ და ბოლოს რომ დავიწყე მაგის ნათესაებთან მიმოწერა დამემუქრა და მითხრა რომ მე პოლიციაში გიჩვენე ხო და ნუ უკვე თვითონ მაგას შევეშვი, მაგრამ ფაქტად რჩება, იმიტომ არა რომ მე ამ პოლიციის მეშინია, იმიტომ რომ მე უთხარი რომ თქვენ თუ მე პოლიციაში მიჩივრებ, მაშინ მე აუცილებლად ვიქნები იძულებული რომ თქვენ დამემტკიცოთ რომ თქვენ ჩემი ბიოლოგიური მშობელი არ ვცადეთ. დიახ, და საქმე თუ აღიძრება, ყველაფერი წავა იმისკენ რომ გაკეთდება დნმ ტესტი, რაც არ უნდა ქალბატონს. რაც არ უნდა ქალბატონს ევგენიას ეს ყველა მე და რაც თავარი არის მე დავეკონტაქტე მაგის ყოფილ ძალს და მაგის ყოფილმა ძალმა მითხრა მაგ ევგენიას მამის სახელი საიდანაც უკვე 100%-იანი დავამტკიცეთ თან მე აღვიდგინე რომ მე სახლში ბავშვობაში ეხლა მაგდენი აღარ მომიყოლია ბავშვობაში ვიპოვე ჩემი
დაბადების მოწმობა, რომელშიც იქ ეწერა უცხოური გვარის სახელი და ეხლა შემდეგ აგვიდგინე რომ ნამდვილად ეგ იყო და ამიტომ უკვე დარწმუნებით ვიცით რომ ეს ქალბატონია, თან ეგეც ვიცით უკვე რომ იმ ჩემ დაბადების მოწმობაში წერია იმ ქალბატონის სახელი გვარი და უარს ამბობს ისევ და ისევ თქვენზეც და დნმ ტესტზე. უარს ამბობს და ნუ უკვე შევეში. ამიტომ უკვე გავეშვი, ერთ დავამატებ კიდევ. გამომივა მამის მხრიდან ვინმე, ვიქნები ბედნიერი. დიახ, ეხლა კიდევ ერთი მინდა ვთქვათ, რომ მსგავს სიტუაციაში ვინც არის, იმედი გქონდეთ, რომ როგორც თქვენ ელოდებით მამის მხარის ახლო ადამიანების დატესტოს, ასევე რომ დაელოდონ მეორე მხარეს, თუ კი ერთი მხარი უარყოფს, არ არის ეს იმის საფუძველი, რომ მოვეშვათ, ფარხმალი დავყაროთ და ასე შემდეგ. აუცილებლად გამოჩნდება სანათესაოში მეორე მხრიდან ვიღაც, ვინც დაგვეხმარება და მით უმეტეს აღნიშნავ იმას, რომ თქვენ როგორც გაარკვიეთ, თქვენი ბიოლოგიური დედაც ასევე არის გაშვილებული. დიახ. ზოგადად ეს არის, რადგან მე ჩემი გვარი, რომელიც დაბადების სააქტო ჩანაწერში პირველადი ჩემი გვარი, რა თქმა უნდა, არ ვიძახი ახლა ჩემ გვარს, რაც არის, მოკლედ, არც ერთი მსგავსი გვარი მე არ ამომსვლია არც დნმ ტესტში. აბსოლუტურად და მყავს ძალიან ბევრი ვალანტიორები ქართულად როგორ არის კი ვინ ჩვენ გვეხმარება მოკლედ ამ საძიებულში ჩვენ გვეხმარება სხვადასხვა ქვეყნებიდან ხალხი მოკლედ მსოფლიოდან ძალიან ბევრმა მითხრა ეს რომ ისიც ხომ არ არის აყვანილი ქონდათ ამის ეჭვი არ ვიცოდი თუმცა მე მაშინ არ ვიცოდი და ლოგიკურად რომ ვიმსჯელოთ ადამიანს საკუთარი შვილისთვის უნდა ყველაფერი საუკეთესო რაც მას არ ქონდა რაც მას არ გააჩნდა უნდა ყველაფერი ქონდეს მის შვილს და ეს ქალბატონი თავად გაშვილებული რატომ მოიქცა ასე რომ გააშვილა ბავშვი დატოვა ბავშვი თუ რაც გააკეთა თბილისის პირველ სამშობიაროში ისევ კითხვის ნიშნის ქვეშ არის ჩვენ მაინც ცუდი არ ვთქვათ მასზე და ყველაზე მთავარი რაც არის ჩვენი ჩაწერის მიზანი როგორ უმკლავდებით თქვენ ამ სიტუაციას რომ გაიგეთ 53 წლის ასაკში ხალთ სულ სხვა ადამიანი სულ სხვა რელიგიის წარმომადგენელი და აი როგორ დაეხმარებით თქვენი ინტერვიუთი სხვა ადამიანს რომ მსგავს სიტუაციაში ყავს არაერთი თურქი, მოლდოველი, უკრაინელი, აზერბაიჯანელი, სომეხი. აი რა გააკეთოთ თქვენ, რა დღეში ხართ და როგორ ცდილობთ რომ შეინარჩუნოთ ფსიქოლოგიურად გაწონასწორებული თქვენი თავი. შეძლების დაგვა. ჩემს გულისთვის მხოლოდ ფეხზე ვდგევარ მიუხედავად იმისა, რომ დასულია ჩემი შვილი, რომ უბრალოდ მაგისტვის სულთმულობ, თორემ ისე არანაირი არაფერი არ შველი. საერთოდ დავიწყე ანტიდეპრესანტების დალევა, რომელიც ძალიან წინააღმდეგი ვარო სხვა სვავდა ამ ანტიდეპრესანტებს. არ მიმართია ფსიქოლოგისთვის, იმიტომ რომ მაქვს ფობია საერთოდ ექიმების ზოგადად ეს თქვენი სიტუაციიდან გამომდინარე რომ იცით რომ გაშვილებული ხართ ამდენი წელი გატყუებდნენ ყველადგან ტყუილს რომ ხედავდით ამისგან გამომდინარე ხო არა გაქვთ ეს ფობია ყველას მიმართ და მით უმეტეს ექიმების მიმართ არა მაგისგან არა მაგ მხრივ ვიყავი საკმაოდ ძლიერი უბრალოდ რაც გავიგე ჩემი ეთნიკურობა ანუ რო წარმოშობა ჩემი რომ გავიგე აი იმ დღიდან საერთოდ შემეცვალა საერთოდ ჩემი ცხოვრება შეიცვალა და ძლიერიც ვიყავი იმდენად აღმოვჩნდა სუსტი ანუ ისევ და ისევ დამანგრია ეთნიკურობამ დამანგრია და ისევ და ისევ ჩვენი შვილები ყველაფერი მიდის იქეთ რომ შვილების გამო უნდა ვიყოთ კარგად შვილების გამო უნდა ვიყოთ და ძალიან გთხოვთ აი მოგიწოდებთ ხალხო ყველას შეიძლება თქვენ არ ეძებდეთ თქვენთვის არც შვილი მოუპარავთ არც ძმა არავინ მაგრამ ძალიან გთხოვთ
ისევ თქვენი შვილების მომავლისთვის გაიკეთეთ დნმ ტესტი, იმიტომ რომ ჩვენ არ ვიცით ინცესტის შემთხვევები არის ძალიან ბევრი. დაავადებების ძალიან გთხოვთ აუცილებლად ყველამ გაიკეთეთ დნმ ტესტი. კი ბატონო, ყველა ის დაავადება, რაც აქვს დღეს, ეს არ არის ვირუსით და ჰაერით მოტანილი, ეს არის ყველაფერი. ჩვენშიც ქართველებშიც ძალიან ბევრი არის უკვე სისხლის აღრევის ფაქტები დნმ ტესტით დადასტურებული და სწორედ ამიტომ ყველაფერი მიდის შვილებისკენ, ყველაფერი კეთდება შვილების მომავლისკენ და ჩვენივე შვილები რომ იყონ დაცული და ჩვენს ოჯახში შემოსული სხვისი შვილები, რას ვერჩით სხვის შვილებსაც, ხო, ეგრე არ არის. ამიტომ ყველას უნდა მოუწოდოთ, ყველა აღზრდელ ადამიანს მოუწოდოთ, რომ თავის დროზე უთხრას ბავშვს სიმართლე გაშვილობის შესახებ, უთხრას გავკეთოს დნმ ტესტი, დაუდგეს გვერდით ფსიქოლოგიურად, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია ნებისმიერი ფსიქოლოგი ურჩევს ამყვან დედას, რომ რაც უფრო ადრეულ ასაკში ბავშვს გაუმხელს სიმართლეს და ეტყვის, მით უფრო იოლია მისთვის შეგუება. ჩემი აზრით, ბოდიშვილი, ჩემი აზრით ეს არის სიბოროტე, როცა არეუბნებიან ამყვანი მშობლების შვილებს. ეს არის ყველაზე დიდი სიბოროტე საერთოდ რაც კი ხდება, იმიტომ რომ ჩემი მდგომარეობიდან გამომდინარე, მე რო ეს თავიდანვე ესე მცოდნე, მიუხედავად იმისა, რომ ვიცოდი, მაგრამ გარკვით და მქონდა უზრუნველი ცხოვრება, აი ის მაინც ჩაილეკა ჩემი მასში და ამან დააგვირგვინა მერე ჩემმა ეთნიკურობამ დააგვირგვინა მერე ჩემი დღევანდელი სიტუაცია, რომ აბსოლუტურად როგორც ჯანმრთელობა შემერყა, ასევე ფსიქოლოგიურადაც ვერ გაიგეთ რა გააკეთეთ. ბოლოს ვიტყვი იმას, რომ მაინც ჩვენ შვილებს გვერდით ვჭირდებით ლამაზები, კარგები, ბედნიერები, ფსიქოლოგიურად გაწონასწორებულები. ამიტომ დღეს გავაკეთოთ ამ საქმის გარკვევა, ხვალისთვის რომ შვილებს და შვილიშვილებს არ დაუტოვოთ საჯახიროდ და თავში ხელების სარწყმელად საქმე, ხო ეგრეა? გაგემშვიდობებით და წარმატებებს გისურვებთ. ფსიქოლოგიური დახმარება თუ დაგჭირდებათ, იცით სადაც უნდა დარეკოთ. ყველანაირად მოკლედ ნახოთ მეორე მხარე, როდის ამოგივათ, გისურვებთ მალე გამოჩნდეს ვინმე და დასტური გქონდეს უშუალო მშობლის მეორე მხარის. ბოლოს დავამატებ იმას, რომ ეს არის ძალიან დიდი ბოროტება, იცოდე ყავს სხვა ეთნიკურობის შვილი და არეუბნებოდეს სიმართლეს. 1000 ჯერ გავიარე აღზრდელი დედების საფიქრალი, განცდები, გავლილი გზა და ერთ ვიტყვი დანამდვილებით, რომ მე ნამდვილად არ გავაკეთებდი ამას და ყველა ის აღზრდელი დედა, ვინც იძახით, რომ სიმართლეს არ ეტყვით, თუ კი თვითონ დაინტერესდება ვეტყვით, საფლავში წავიღებ სიმართლეს, თქვენ არ გიყვართ თქვენი ბავშვი. რაც არ უნდა იძახოთ, რომ შეუქმნით პირობები გადაყევით თან, უზრუნველი ცხოვრება მოუტანეთ მას, თქვენ არ გიყვართ არც ის, არც მისი შვილები, არც მისი მომავალი, რადგანაც თქვენ მათ იმეტებთ უდიდესი ცოდვისთვის, შთამომავლობის განადგურებისთვის, ავადმყოფობისთვის, სისხლის აღრევისთვის. მერწმუნდეთ, თქვენი გაზრდილი შვილი თქვენ არასოდეს მიგატოვებთ, თუ კი დაჯდებით, თვალებში ჩახედავთ მას და უამბობთ სიმართლეს. შესაძლოა არასწორს, მაგრამ იმ სიმართლეს, რომელიც თქვენ იცით და რომელსაც მას არ მალავთ. თუ კი თქვენ მას დატესტავთ, დაეხმარებით გარკვევაში, თუ ვინ არის ის, ვინ არის მისი ბიოლოგიური ოჯახი, თუ კი თქვენ იზრუნებთ იმაზე დღეს, რომ ხვალ მისი შვილები და მისი მომავალი იქნან დაცული უდიდესი ცოდვისგან. საბედნიეროდ უკვე იმატა აღზრდელი დედების რიცხვმა, რომლებიც გვიკავშირდებიან და გვეუბნებიან, რომ ბავშვები დატესტეს, უთხრეს სიმართლე და ეძებენ ბიოლოგიურ დედებს, ბიოლოგიურ ოჯახებს მათთან ერთად. სჭირდებათ ჩვენი დახმარება გარკვეულ დნმ კონტაქტების წაკითხვაში. ყველას მოგიწოდებთ, ამიტომ დაფიქრთით, არის ისეთი შემთხვევები, როდესაც ბიოლოგიური ოჯახზე გასვლის შემდეგ ბავშვები აღზრდელ დედას მეტად აფასებენ, მეტად უყვართ, მეტად არ უნდათ მოცილდეთ მას.